საქართველოს მიმდინარე მოვლენებს ეხმაურება ბლუმბერგი. საქართველოს პრემიერ-მინისტრი უცხოეთში ინვესტორების მოზიდვას ცდილობს მაშინ, როცა ქვეყნის შიგნით პოლიტიკურ მეტოქეებს სამართლებრივად უსწორდება. Ამ სიტყვებით იწყება Bloomberg Business Week-ის სტატია. Გამოცემა საქართველოს პრემიერ-მინისტრის უცხოელ ინვესტორებთან დავოსში გამართულ შეხვედრებს ეხმაურება. მსხვილი კომპანიების აღმასრულებელ დირექტორებთან ივანიშვილის პირისპირ შეხვედრის გარდა სტატიაში საუბარია ასევე 19 ახალ დიპლომატზე, რომლებიც მსოფლიოს მასშტაბით საქართველოს ხელისუფლების საინვესტიციო ნდობის გამყარებას შეეცდებიან. Ავტორთა თანახმად, ამერიკისა და ევროკავშირის მხრიდან გამოთქმული შეშფოთების ფონზე საქართველო როგორც ენერგომაგისტრალი ცდილობს ინვესტორთა შიშები გააქარწყლოს და დაარწმუნოს ისინი, რომ მშვიდობიანი ხელისუფლების გადაცემა მოჩვენება არ ყოფილა.